პოლიტიკური შტაბი კარავში აღარ იქნება. ქართული ოცნების ადეგენის შტაბმა კარვიდან უკვე გადაინაცვლა ახლად გახსნილ ოფისში. ამ თემაზე კოალიციის წევრებმა დღეს საგანგებო პრესკონფერენცია მოაწყვეს. ადგილობრივი შტაბის წევრები ამბობენ, რომ მოსახლეობამ ხელისუფლების მიერ სხვადასხვა მეთოდით დანერგილის შეში დაძლია. შედეგად კი ადეგენში კოალიციას საშუალება მიეცა, რომ ორი ოფისი დააქირავებინა. პრესკონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა რეჟისორი რეზო ჩხეიძეც. განაგრძობთ გამოშვებას. ქართული ოცნების წევრს ბინიდან ასახლებენ. შესაბამისი გადაწყვეტილება სასამართლომ კონტროლის პალატის განცხადების საფუძველზე მიიღო. ავთანდილ და ირმა დავითაძეები ეროვნული ფორუმისთვის 37,000 ლარის გადარიცხვის გამო ხუთმაგი ოდენობის თანხით დააჯარიმეს. ჯარიმის გადაუხდელობის შემდეგ კი დავითაძეებს საბურთალოზე არსებული 280 კვადრატული მეტრი ფართის ბინა და ვაკეში 500 კვადრატული მეტრის საცხოვრებელი ფართი ჩამოართვეს. ოჯახი განმარტავს, რომ თითოეული ბინის ღირებულება ჯარიმის სახით დაკისრებულ თანხაზე რამდენიმეჯერ მეტია. ჩემი საკუთარი დანაზოგით ოჯახის შევწირე ეროვნულ ფორუმს გარკვეული თანხები, რის საფუძველზეც მოგელაძეს კონტროლის პალატის ეგრეთ წოდებულმა კანტორამ მიიღო გადაწყვეტილება, გაუჩნდა ბონივრული ეჭვი, რომ ეს თანხები შეიძლება ავთო დავითაძის ოჯახს არ ქონოდა. ხესააკაშვილის და მისი, ესე ვთქვათ, ბანდა არიან უცენი წლების ბოლშევიკები. რა გითხრათ? არ ვიცი. ყველა აგებს, ესენი ყველა აგებენ პასუხს ამ ცოდვების გამო, სულიად საქართველო ჩააგდეს ესეთ მდგომარეობაში და იმედი მაქვს, რომ ქართველი საზოგადოება 1 ოქტომბერს სწორ არჩევანს გააკეთებს.